პოლოკვილის გამოდობაში მეორე ნაციონალური მოძრაობა არჩევნებში მონაწილე პარტიებს საარჩევნო კამპანიის დროს ძირითადი ქცევის წესების განსაზღვრის მიზნით საგანგებო დეკლარაციის გაფორმებას თავაზობს. მართველი პარტიის მომზადებული დოკუმენტის თავდაპირველი ვარიანტი სულ 4 პუნქტისგან შედგებოდა, რომელთა მიხედვით პარტიები უარს ამბობენ ძალადობაზე საარჩევნო კამპანიის პროცესში, უარს ამბობენ ამორჩევლის მოსყიდვაზე. მზად არიან განუხრელად დაისვან ცესკოს, არასამთავრობო ორგანიზაციებისა და უწყებათშორისი კომისიის რეკომენდაციები ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების შეზღუდვასთან დაკავშირებით. იღებენ პასუხისგებლობას ცესკოს მიერ შეჯამებული და სანდო რეპუტაციის მქონე სადამკვირვებლო ორგანიზაციების მიერ ლეგიტიმურად მიჩნეული არჩევნების შედეგების აღიარებაზე. ეს დეკლარაცია ნაციონალურმა მოძრაობამ 15 ივლისს შეიმუშავა. უკვე 16-ში სამართლიანი, კონკურენტული და მშვიდობიანი საარჩევნო პროცესის ხელშეწყობის მიზნით საკუთარი პრინციპები არასამთავრობო ორგანიზაციებმა წარმოადგინეს. ეს დოკუმენტი უკვე თითქმის 2 ათეული პარაგრაფისგან შედგება. შესასამხმებელი საკითხების რაოდენობის, ზრდის და პოლიტიკური პარტიებისა და სახელმწიფო უწყებების ვალდებულებათა დაჯგუფების მიუხედავად, არასამთავრობოების მომზადებული დოკუმენტი სრულად იზიარებს მართველი პარტიის ქმნილების პათოსს. 17-ე პუნქტი ჩამოთვლა დიდ დროს წაიღებს, მაგალითისთვის რამდენიმე საკმარისი იქნება. კერძოდ, პოლიტიკური პარტიები უნდა შეთანხმდნენ, არ დაუშვან საკუთარ მომხრეთა მხრიდან აგრესიული და დესტრუქციული ქმედებების განხორციელება, არ განახორციელონ ამორჩევლის მოსყიდვა, არ დაუშვან ადმინისტრაციული რესურსის ბოროტად გამოყენება, არ დაუშვან ძალადობისა და აგრესიის წახალისება არჩევნების დღეს, არ დაუშვან ჟურნალისტებზე ზეწოლისა და მათ საქმიანობაში ხელის შეშლის ფაქტები. სახელმწიფო უწყებებმა კი მოქმედონ მხოლოდ კანონის მოთხოვნის შესაბამისად და პოლიტიკური ნეიტრალიტეტის სრული დაცვით, უზრუნველყო თანაბარი და სამართლიანი მიდგომა სხვადასხვა პოლიტიკური სუბიექტის მიმართ, არ დაუშვან შერჩევითი მართლმსაჯულება ან დისკრიმინაციული მიდგომა.